მამაკაცების მესაკუთრულმა ბუნებამ ბევრი ლამაზი ქალი გახადა უბედური და ასეთ ქალებს უამრავი რომანი ეძღვნებათ. ვიქტორ ჰიუგოს რომანიც პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი ერთი ასეთი ლამაზი და თავისუფალი ბოშა ქალის ამბავს ყვება. მამაკაცმა, რომლის გრძნობებიც ქალმა უპასუხოდ დატოვა, მას მკვლელობა დააბრალა. ჩვენი მუსიკალური პრემიერაც ამ წარმოდგენიდანაა, თუმცა სანამ კამერა სცენაზე გადავა, გავიცნოთ მუსიკალური ნომრის ავტორები. ჯგუფი ალეგრო იტალიიდან საქართველოში დაბრუნებულმა მუსიკოსმა პაატა სვანიძემ თავის მეგობრებთან ერთად დაარსა. პაატა წლების მანძილზე ცხოვრობდა იტალიაში, მღეროდა საოპერო თეატრებში და მათ შორის ლასკალაში. ჯგუფის სახელიც სწორედ იტალიიდან არის, ალეგრო, რაც ქართულად სწრაფს, მხიარულს ნიშნავს. დილამ შვიტობის. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად, ბატონო პაატა. ძალიან მხიარული არის სიტყვა ალეგროს, მისი შინაარსიც. არის თუ არა თქვენი სიმღერები მხიარული, ბედნიერი, ხალისიანი და თქვენი განწყობა, როდესაც გახართ სცენას? მადლობა, პირველ რიგში მინდა მოგილოსოთ გუშინდელი დღე, 8 მარტი. ბედნიერება მინდა გისურვოთ. ქალბატონები, თქვენ ახათ ძირითადი ძალა, მამოძრავებელი, ზოგადად კაცობრიობას ამოძრავებდა და თქვენ ახათ მიზესთან მიზას. იტალიიდან როდის დაბრუნდით? იტალიიდან მე დაბრუნდი 2000 ეს უკვე გასაგებია, მე დავნებდი რომ ამ კვირის დღეს კორონას გადაწდა და კი ბატონო. კორონანო. ამოგაგდეთ რეჟიმიდან, ბოდიში. ანუ ვიყავით მოლოცვით რეჟიმში, ანუ ყოველვეკეთილი სურვილების სირგული თქვენი სახით ყველა ქალბატონის მინდა ეს დღესასწაული მოულოსო და ბედნიერება მინდა გისურვოს თქვენს ყველას. ძალიან დიდი მადლობა. ახლა კი ისევ რომ დავუბრუნდეთ თქვენს არაჩვეულებრივ ტრიოს. თქვენ აი რა არის, მე მაინტერესებს, აი ჟანრი ძირითადი თქვენი და რა მიმართულებით მოღვაწეობთ? ჟანრობრივად კროსოვერ. ესეთი ჟანრი არის, რომელიც ნიშნავს გადაკვეთას ნებისმიერი ჟანრობრივი მუსიკალური ნაწარმოებების. ამ ჟანს უკვე 1980-იანი და მიუზიკლების პერიოდიდან დაბადებიდან მოხვა. ჩვენ მიმართებაში ეს ტერმინი განიმარტება როგორც თავისუფალი პოპ ვოკალის და კლასიკური აკადემიური ვოკალის გადაკვეთა ერთმანეთში. მაგალითად, ჯგუფები როგორიც არის ილდივო, ილჰოლო, აი ამ მიმართულებით კროსოვერის პროფესიონალურად შეიძლება შეფასებული იქნას ამ ჯგუფის პოზიციონირება როგორც კროსოვერის ჟანრის მუსიკო შემსრულებლები. აი ჟანრობრივად ამ მიმართულებით და გეგმები რა გაქვთ მომავალ რაღაც სანრემოს ფესტივალზე აპირებთ წასვლას როგორც გავიგეთ? ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ პრემიერა ამ ნაწარმოების პერფექტ ბოჩელისა და ეჩერანის შევასრულეთ აქ. ამ ნაწარმოებზე დაყნობით ჩვენ უნდა გადავიღოთ ვიდეო კლიპი და სანრემოს საორგანიზაციო კომიტეტს გადავუგზავნით. თუმცა ჩვენი ჯგუფის სახელის არ იყოს ჯგუფი ალეგრო, მივიღოთ იქ როგორც მოწვეული სტატუსი არსებობს სანრემოს. ამის შესაბამისი კონტაქტები მეგობრები ყავს იტალიაში, რომლებიც ამ თემაზე ვიმუშავებთ. ანუ ეს ეტაპები გასავლელი გვექნება. ბოჩელისთან ერთად ხო არის პირველი? ბოჩელისთან კლიპის გადაღების სტატია არის, ჩვენ დავაანონსეთ უკვე კონტი პარტირო საზოგადოებრივ ტელევიზიაში მოხდა. კონტეს ის არის. რა დავიმოდო? მიდი განაგები. მოლაპარაკებების გზა მიდის ამხრივ ბოჩელის აგენტოსთან, ჩემი მეგობარი არის ვირჯილიო ფედელი, რომელსაც მიდის ეკონომიკური ფინანსური ნაწილების განხილვა და Universal Picture-ი ძირითადად განაგებს მათ. ანუ ამ მიმართულებით ესეთი გეგმები არის და ვიმედოვნებთ, რომ ზოგადად მეგობრებო, თქვენ როგორ გესაუბროთ, თუ ანუ მაგ შენ გაგისო მაყურებელმა ერთ-ერთი პროექტით და ნუ საესტრადო მომღერლის სტატუსით, როგორ შეხვდით ერთმანეთს და როგორ მოხდა ეს კოლაბორაცია? აი კარგი სიტყვა გამოიყენე ხოჩა. პირველ რიგში მოგესალმებით, ქალბატონებს გილოცავთ 8 მარტს. ზოგადად თავს მადლობა. მე ცნობილი ოცნობი ვერ ვიტყვი ბოლომდე. გავხდი ანუ ფოისიდან, რომელიც გადიოდა ტელეიმეცე. მივედი ჩვეულებრივი, ანუ საესტრადო სტილით და შემდეგ წამოვედი პროექტიდან, უკვე ფინალიდან. უკვე აი რაღაცა კალეგროსი წამოვედი. მიმართულება ამაღებინეს. შემდეგ უკვე ბატონ ბაატასთან დავიწყე მასტერკლასებზე სიარული და უკვე მოვხვდი ალეგროში. აი შეგინდა თქვა რომ ვოისის ფინალში მივხვდი, რომ ესტრადა შენი არისო და გადაწყვიტე რომ თავი მოგესინჯო უკრაინაში. და კომფორტულად თავი ვიგრძენი უფრო აი კლასიკურ მუსიკაში.
მაგრამ ამ ეტაპზე აი არა ვარ თუთა კლასიკური ჟანრის მომღერალი. აი სადღაც კროსოვერში ვარ. ნაერთი შესანიშნავი ჟანრია და რა ვიცი 70-იანებიდან ბუმი დაიწყო ამ ჟანრის ფაქტიურად და სწორედ ვანოს ხმაქმნის უბრალოდ ამ კროსოვერის მიმართულებას ჩვენ ჯგუფში რომ აი ესტრადა და ეს ბაჭო თქვენ ბარიტონი ხართ და კლასიკური განათლების ბარიტონი მეტი მაქვს ხო და ნუ ხო ანუ ესე არის რა ეს სინთეზი ხდება რის გამოც არის ეს ჟანრი საინტერესო ანუ ეს არის ის ორი ძირითადი ხმა რომელიც თქვენ საფუძვლე ფუნდამენტი დიახ ისედაც ფუნდამენტია თქვენს ასე ვთქვათ სამ ტრიოშიც ეს ორი ხმა არის ყოველთვის არის ხოლმე ასეთი წარმოდგენები რომ საოპერო სიმღერა გაცილებით უფრო რთულად სამღერი არის ვიდრე საესტრადო სირთულე გარკვეული ხასიათის ჩამოყალიბებაც უნდა საოპერო აკადემიურ ვოკალში შესაბამისი რეჟიმის დაცვას ცხოვრების წესაც იცვლი ბუნებრივია ცხოვრების წესაც იმიტომ რომ აკადემიური ვოკალი ითხოვს გარკვეულ ტრენას ყოველდღიურს ფორმაში ყოფნა თაკიდან რომ ვოკალური ყელის იოგები იყოს მზად ემოციური სწორი დატვირთვა აისახოს ნაწარმოებში არა მარტო მუსიკალურ ვიზუალურ ნაწილს უნდა მიაქციოს ვოკალისტმა ყურადღება ასევე თავისი ტემბრით გაამართლოს გააცოცხლოს ის ემოცია რაც მისი ნაწარმოები ზოგადად გადმოსცემს და ამ ემართულებით ჩვენ კროსოვერის ჟანრის ხელს გვიწყობს რომ ემოციურად ცოცხალი იყოს როგორც ჟესტი ისევე თვალები ნამღერი, ემბრი და მიმიკა ყველაფერი, აი მეტი პროფესიონალურ დატვირთვას იწყოს აი. მოკლედ, კი ბატონო, მე მინდა რომ თქვენ სცენაზე გადაინაცვლოთ თქვენ დაგემატებათ გოგონა კონცერტები. დიახ, სალომე. სალომე კალანდია. დიახ, სალომე კალანდია, რომელიც ესმენს და ჩვენს ბატონებს, ბანდილოსებს, ბაბის პირველ რიგში შევთავაზოთ ის ნომერი, რითაც მოხვედით ჩვენს გადაცემაში და ჩვენ სხვა ემოციას შეგუმანტებს ეს ამ გოგონას. კი ბატონო, ძალიან ბუნებრივია. ძალიან დიდი მადლობა. ყველგან და ყოველთვის აუცილებელი